უკვე თითქმის 1 საათია სიმონ ჯანაშიას სახელობის სახელმწიფო მუზეუმში თეატრალური პრემიის დურუჯის დაჯილდოების ცერემონია მიმდინარეობს. ჟიურიმ წარდგენილი ნომინანტების სპექტაკლები უკვე ნახა და გადაწყვეტილებაც მიიღო. ვინ არიან გამარჯვებულები? ამას მარიამ გაფრინდაშვილისგან გავიგებთ. მარიამ, რამდენადაც ვიცი, წელს ნომინაციების რიცხვს კიდევ ერთი დაემატა. დიახ, გიორგი, გამარჯვებული ჯერ პრინციპში გამოვლენილი არ არის, რადგან სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო დაჯილდოების ცერემონიალი აქ. სიახლეები კი ნამდვილად არის გასულ წლებში ამ პრემიას ღებულობდნენ ხელოვანები მხოლოდ 5 ნომინაციაში, თუმცა წელს კიდევ დაემატა ერთი და ეს არის საუკეთესო მხატვრის ნომინაცია, როგორც უკვე იცით, აქ წარდგენილ ნამუშევრებს კომპეტენტური ჟიური რამდენიმე თვის განმავლობაში აფასებდა და როგორც უკვე ცნობილია, წლევანდელ ცერემონიაში მონაწილეობას ღებულობს 16 თეატრი 29 სპექტაკლით. მეგობრებო, წარმატებულია პრემია. ყველა სულმოწმევაძელის ამ დღეს, რაც ყველა მადლობელია, თეატრალები, რა თქმა უნდა, ხელოვანი ხალხი. და მე ბედნიერი ვარ, რომ ასე წარმატება მოიპოვა ამ პრემიამ. თეატრალებისთვის ეს არის ძალიან დიდი სტიმული, ძალიან დიდი რაღაც კეთების და მუშაობის ძალიან დიდი რაღაც შემართება გვაქვს ყველას იმის გამო, რომ რეალურად რაღაც ერთადერთი ესეთი სერიოზული ღონისძიება, როდესაც ფასდება წლის ბოლოს ყველა თეატრალების ნამუშევრები და ძალიან გჭირდება ეს ყველაფერი. თეატრალური სამყაროსთვის არის კარგი, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩემი პირველი სპექტაკლია, ანუ დებიუტი იყო ჩემი, პირველი რაც დავდგი, პროლოგი დურუჯიზე წარვადგინე. და ანუ ერთის მხრივ რაღაცა ხალისი არა, რომ რაღაც შენ ადამიანი პირველ სპექტაკლს რო დიაო და სადღაცას რა დურუჯიზე რო წარადგენ. ფესტივალზე რაღაც სტიმულია. ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა მიულოცო ყველა იმ გამარჯვებულს, ვის დღეს გამოვლინდება. მსგავსი კონკურსები არის ხელის შეწყობა სწორედ ჩვენი ხელოვნების, თეატრალური ხელოვნების და ქალაქ თბილისის მერია ყოველთვის სიხარულით მიიღებს მონაწილეობას ამ ღონისძიებაში. წლის მთავარი თეატრალური დაჯილდოება, რომელსაც მთელი საქართველო და მით უმეტეს თეატრალური სამყარო ელის უკვე მე-4 წელია იმართება და ის ყოველი წლის ივნისში იმართება.